სამოქალაქო აქტივიზმის მნიშვნელობა, საჯარო სამსახურებში ინფორმაციის თავისუფლების აუცილებლობა, სწრაფი საადვოკაციო კამპანიის დაგეგმვა, ეფექტური კომუნიკაცია. ეს ის ძირითადი თემებია, რომლის შესახებაც დღეს გორის მოქმედმა არასამთავრობო სექტორის ახალგაზრდა წარმომადგენლებმა დაწვრილებით ინფორმაცია მიიღეს. ჩემი აზრით, ასეთი დისკუსიები ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ჩვენ როგორც არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები უფრო ვიყოთ ჩართულები სახელმწიფო საქმიანობაში, მივიღოთ მონაწილეობა ადვოკატირებაში და მსგავს სამოქალაქო აქტივიზმში. აღნიშნული შეხვედრა ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის ორგანიზებით შედგა. ორგანიზაცია მსგავს ტრენინგებს სხვა რეგიონებშიც ატარებს და მისი მიზანია, რომ არასამთავრობო სექტორისა და მედიის წარმომადგენლებში, ასევე სტუდენტებში მთავრობის კონტროლის მექანიზმებსა და საჯარო ინფორმაციასთან დაკავშირებით ცნობიერება გაიზარდოს. დაკავშირებულია მთავრობის კონტროლთან, მთავრობის საქმიანობით აინტერესებული ადამიანებისთვის ინფორმაციის გადაცემასთან, თუ როგორ შეიძლება აწარმოონ ეფექტური კომუნიკაცია მთავრობასთან, როგორც არასამთავრობო სექტორმა როგორ შეიძლება აკონტროლო მთავრობა თავისუფლებ და ამავდროულად შეძლონ იმ პროექტების ადვოკატირება, რომელსაც გეგმავენ. შეხვედრა პროექტის სახელწოდებით ახალგაზრდებში მთავრობის გასაკონტროლებლად საჭირო ელექტრონული უნარების განვითარება შედგა.